დავით რატიანი, გია ბერიაშვილი, ბახვა ჩიქობავა, სამი ქართველი ჯარისკაცი თავისუფლებისათვის უკრაინაში დაცემული სამი მეომარი. ერთის მხრივ მე რა საკვირველია კეთს ვიხრი მათ წინაშე და მეორე მხრივ მე მადლობას ვუხდი მათ ოჯახებს, მშობლებს, ყველა ჭირისუფალს იმისათვის რომ ისინი არიან, ვიმეორებ, არიან თავისუფლების ჯარისკაცები. გამარჯობა, ამ ტრაგიკული ამბით დავიწყეთ, გახსენებით დავიწყეთ იმ ადამიანებისა, რომლებიც თავისუფლებას შეეწირნენ და ახლა სხვა თავარ, ასევე მნიშვნელოვან საკითხებზე გადავიდეთ. შექმნილი ურთულესი და კატასტროფული ვითარებიდან გამომდინარე, ამ დიდი კონფლიქტის ბევრი მოთამაშე, მათ შორის თავად უკრაინა და ერთიანი დასავლეთი, დასავლეთის ცალკეული ქვეყნები, ომის პროცესის, თავად ომის პარალელურად, რა საკვირველია, რა თქმა უნდა ფიქრობენ, გეოპოლიტიკურ, გეოსტრატეგიულ ცვლებზე, ცვლებზე კი არა, სტრატეგიულ გამოსავალზე, თემაზე, თუ როგორ უნდა დასრულდეს ეს საშინელი კონფლიქტი. არა მხოლოდ ტაქტიკურ, არამედ სწორედ სტრატეგიულ დონეზეც, მას შემდეგ, რაც პუტინის ავადმყოფ ტვინში, პუტინის ავადმყოფი ტვინი, შეეგუება გარდაუვალ, ან ასე შეიძლება ითქვას, უკვე დამდგარ, შემდგარ მომხდარ მარცხს. კითხვას, როდის მოხდება ეს, ანუ როდის აღიარებს ეს შლეგი პუტინი, რომ რუსეთი დამარცხდა, ხოლო თავად დანარცხდა, ჯერჯერობით ვერც მე ვუპასუხებ და ალბათ ვერც ვერავინ, ვერ ვუპასუხებ, თუმცა და სამაგიეროდ უნდა ვუპასუხოთ, კითხვას, რა ცვლები თუ გზები რჩება პუტინს უკრაინის ფრონტზე და სავარაუდოდ როგორი იქნება მისი. უშუალოდ მისი პოლიტიკური მომავალი. გამარჯობა კიდევ ერთხელ გესალმებით შუაღამშვიდობისა. მე ვარ ირაკლი ტაბლიაშვილი, ეს არის ჩემი საავტორო გადაცემა კონტექსტი. ომი უკრაინაში მის დასკვნით ფაზაში შედის. როდის გაფორმდება უკრაინის გამარჯვება, როდის დასრულდება სიკვდილი უკრაინაში, როდის დაიხებს უკან სტალინისა და ჰიტლერის მემკვიდრე. ეჯგარეშია, პუტინი კიდევ დაატრიალებს უბედურებს, მაგრამ ეჯგარეშია ისიც, რომ უკრაინა მაინც და კიდევ გაუწევს. ეჯგარეშია, უკრაინა მხოლოდ თავს კი არ გაიცავს. არამედ რუსეთისაგან სამუდამოდ გათავისუფლდება. უკრაინა გაიმარჯვებს. სლავა უკრაინა! ეჯგარეშია, პუტინი მართლაც დაატრიალებს უბედურებებს მომავალშიც, მაგრამ ეჯგარეშია ისიც, რომ უკრაინა ამ ომში კიდევ ერთხელ ვიტყვი მართლაც გაიმარჯვებს და თუ არ ხარ პუტინი, თავად პუტინი, ლუკაშენკო, არანაკლებ ავადმყოფი, ლავროვი, ან არ ვიცი, ვიწრო თვალსაწიერის ჩვენი პრემიერი როა ღარიბაშვილი, თუ ასე მაგალითად მის მიერ არჩეული დეპუტატად შერჩეული ვინმე დიტო სამხარაძე, ან არ ხარ გოგა ხაინდრავა, რომელიც 26 თუ 27 თებერვალს სხვათა შორის ამბობდა, რომ უკრაინის ჯარი დღენახევარში განადგურდაო, ამას, ანუ რუსეთის მარცხს, გარდაუვალ მარცხს და უკრაინის შესაბამისად გამარჯვებას წესით აქამდეც უნდა მიხვედრილიყავი, ახლა მაინც უნდა ჭვრეტდე, ხვდებოდე და ხედავდე. იახ, უკრაინა, ეს თამამად ვიტყვი, თამამად თქვათ, გენიალური ქვეყანა. ქვეყანა, რომელიც 21 საუკუნის კაცობრიობის და თავისუფლების იდეის მხსნელია და, როგორც ერთმა ცნობილმა პირმა თქვა, შეადარა ქრისტეა დღევანდელი მსოფლიოსი, ამ სასტიკ ომში მართლაც გაიმარჯვებს და გაიმარჯვებს არა მხოლოდ ხმელეთზე და ახლა ამერიკელების მიერ სტრატეგიული ჰაერსაწინააღმდეგო იარაღის მიწოდების შემდეგ თამამად ვიტყვი წაზე თუ წაშიც კი, არამედ და რაც მთავარია, გეოსტრატეგიულად გაიმარჯვებს. ის სამუდამოდ გათავისუფლდება ერთმორწმუნედ წოდებული ურდოს, ურჩხულის კლანჭებიდან, რუსეთის კლანჭებიდან, ისტორიულად განთავისუფლდება, ფილოსოფიურად, ეგზისტენციურად, კონცეპტუალურად, რადგან მასში, ანუ უკრაინაში იბადება, ან ესე შემიძლია ვთქვა, უკვე დაიბადა, ნახეთ რა ვთქვა ახლა, სიძულვილი კი არა, გრძნობა,
მარადიული შეურიგებლობის ამ დრის რუსეთის მიმართ, აი ჩვენში რომ ვერ დაიბადა ჯერ და საუკუნეები უნდა გავიდეს, რუსეთი მართლა უნდა შეიცვალოს, ხალხიც უნდა შეიცვალოს. 70% რო აქვს პუტინს რეიტინგი და შეიძლება მეტიც ობიექტურად. ლუჟნიკებზე რომ დროშებს უფრიალებენ ის ადამიანები და მათი მემკვიდრეები, მათი შთამომავლები უნდა შეიცვალონ. იმპერიულობაზე სამუდამო უარი უნდა თქვას რუსეთმა და 10 წლეულების განმავლობაში უნდა ზღოს, ანუ აგოს პასუხი, რომ მის და მისი ხალხის მიმართ ნდობა გაჩნდეს. შეურიგებლობა მის მიმართ აღარ არსებობდეს, აი ჩვენთან რომ არც არის ეს შეურიგებლობა და უკრაინაში რომ დაიბადა და არის. ეს შეურიგებლობა რომ მოისპოს და დასრულდეს. დიახ, გავა დღეები ან თვეები ან შეიძლება წელი და უკრაინა გამოიმარჯვებს არსობრივად, სწორედ არსობრივად და არა მხოლოდ ხსენებულ ხმელეთსა თუ ცაზე, გამოიმარჯვებს იმიტომ რომ ის ჯერ ერთი მართალია, მეორე ერთიანია, მესამე ვისაც ესმის ეს რასაც ახლა ვიტყვი, სისხლით შემდგარია და ერთობა ახლა უკვე საერთო წარსულისა და ერთი მომავლის ერთ ერისა, ხალხისა, საზოგადოებისა, რომელმაც აღმოჩნდა რომ სიკვდილის ბოროტების იმპერიას გაუძლო, არამხოლოდ გაუძლო, არამედ უკან გააბრუნა. მესამე დღესალმებით ემოციური ამ მომართვის შემდეგ კონცეპტუალურად უნდა დავიწყოთ ახლა რამდენიმე მნიშვნელოვანი საკითხის განხილვა. უკრაინის გამარჯვება პუტინის მარცხია, თუმცა კითხვები, რა ბედი ელის უშუალოდ მას, სად იქნება ის ერთ ან სამ თვეში, თუნდაც ერთ წელიწადში, როდის დაიხებს რუსეთი უკან, როგორ და როდის აგებინებენ პასუხს ბოროტსა და შლეკს იმაზე, რომ მოკლა ბავშვები, მოხუცები, ქალები, ეს კითხვები კვლავაც აქტუალურია. რეალურად პუტინი იქაა, სადაც რუსკი ვაენი კარაბლი, ანუ რეალობა უკვე დამდგარია. პუტინის მოსალოდნელი მომავალი, მარადიული ლიდერობა რომ სურდა, იმ კაცის ბედი და გარდაუვალი ბედის წერა. გამარჯვებული უკრაინის ამბავი. აკივ თქვი კიდეც, რომ უკრაინის გამარჯვების გაფორმება მხოლოდ დროის საკითხია მეთქი და ეს მოხდება გაცილებით ადრე ვიდრე გვიან, თუმცა ამ პროცესში ძალიან მნიშვნელოვანია ვიყოთ ფხიზლად და განჭვრიტოთ, რას იზამს ომის მთავარი დამნაშავე პუტინი. შეძლების დაგვარად გამოვიცნოთ მისი ავადმყოფური ტვინის ხვეულებში მიმდინარე პროცესები, რაც რასაკვირველია ძნელია და კიდევ ჩვენ პასუხი უნდა გავცეთ კითხვას, რა ბედი ელის უშუალოდ პუტინს, ალბათ მაინც წელსვე, ორ თვეში, სამ თვეში, შვიდ თვეში, რვა თვეში, მაგრამ წელსვე. კვლავ ვიტყვი, უფრო ადრე რა ბედი ელის, ვიდრე გვიან. ამ თემაზე მსჯელობისას მიმომხილველების სულ 3 მაქსიმუმ 4 სცენარზე საუბრობენ. პირველის თანახმად ეს ვითომ ბრექიანი ტიპი როა, აი ვითომ მაგარი, ვითომ გონორიანი, რეალურად ბანდიტი პუტინი გააცნობიერებს რა, რომ დამარცხდა ომში უკრაინასთან და ცივილიზებულ სამყაროსთან და თავისუფლებასთან, ასე ვიტყვი, აიღებს იარაღს და უსულად ვიტყვი, ზასტრელიცა, ანუ თავს მოიკლავს და ასე გაეცლება ამ ამბავს, მოდი ესე ვიტყვი, ჰიტლერივით გაეცლება. მეორე სცენარია მისი ახლანდელი გარემოცვის მიერ მისივე გაუნებელ ყოფა და შესაძლოა მოკლაც კი, სხვაგვარად რომ ვთქვათ, ვინმე მაგალითად ნარიშკინი, მეტი არ იქნა ჩემი მტერი, მაგრამ მაინც მოკლედ ვინმე, ალბათ ჯერაც უცნობი პირი, მას ხელბორკილებს დაადებს და ასე როგორც სამხედრო დამნაშავეს ჩააბარებს საერთაშორისო თანამეგობრობას, სხვაგვარად ჰააგის ტრიბუნალს ჩააბარებს. ამავე სცენარის, ქვეს სცენარის თანახმად ნარიშკინი თუ ახალი პურიშკევიჩი ან სუხოტინი, ეს გვარები არაფერს გეუნებათ თითქოს, მაგრამ დაგუგლეთ, პუტინსაც მოკლავს,
აი რასპუტინი რომ მოკლა ერთ-ერთმა მათგანმა ზუსტად ისე დაგუგლა აღარ გჭირდებათ ან ისე დაასრულებს როგორც სტალინმა დაასრულა ყოველ შემთხვევაში ისტორიის ერთი ვერსიით ანუ მასაც მოკლავენ მესამე სცენარის მიხედვით ეკონომიკური სანქციები ისე მოახრჩობს უშუალოდ მას და მის გარემოცვას და პირველ რიგში ხალხს რომ რუსეთში რევოლუცია მოხდება და მას რევოლუციის გზით გაუშვებენ კი არა ესე თქვა დააყირავებენ მეოთხე და მისთვის ალბათ ყველაზე კარგი სცენარია მისი დროებითი გადარჩენა დროებითი მაგრამ არა სამუდამო დროებითი ანუ რამდენიმე თვიანი ერთწლიანი ვთქვათ მაქსიმუმ ანუ ისეთი მოდუსის მოდელის შექმნა უკრაინაში რომელიც ყველა მხარეს კმაყოფილს ან ფსევდოდ კმაყოფილს დატოვებს მე არ ვჯერ ამ სცენარის საგულწრფელად გეტყვით თუმცა სწორედ ამ სცენარზე უნდა ვისაუბროთ ედიტორიალის შემდეგ ნაწილში და საქართველოს ამბავიც ამ სცენარში უნდა ჩავსვათ უნდა მოვათავსოთ ყველგან და მათ შორის უკრაინაშიც უკვე მსჯელობენ თემაზე, ხომ არ უნდა თქვას უკრაინამ უარი ნატოში ინტეგრაციაზე. ოღონდ უსაფრთხოების მხარი გარანტიების, ტერიტორიული მთლიანობის აღდგენის, სრული დეოკუპაციისა და ალბათ ევროკავშირში შესვლის სანაცვლოდ. ომში გამარჯვებული უკრაინის სტრატეგიული ნაბიჯები, ომში გამარჯვებული ზელენსკის დიდო სტატუსის ძლები, ომში გამარჯვებული ხალხის თავისუფლების გარანტია და ამ კონტექსტში ისევ და ისევ საქართველო, რომლის ხელისუფლებაც კულუარულად უკვე განიხილავს ნატოზე უარის თქმის და რუსული მოდელის ნეიტრალიტეტის საკითხს განიხილავს უსაფრთხოების გარანტიის დეოკუპაციის გარეშე. სახელმწიფოებრიობის ურთულეს მოსახვევში ყოფი საქართველო, მისი არაადეკვატური ხელისუფლების ამარა. საქართველოს ხელისუფლების არაადეკვატურობაზე და უფრო კოლაბორაციონიზმზე პასაჟები ოდნავ გვიან. რამდენიმე წუთში. მანამდე კი კიდევ ერთხელ თემაზე რა გეოსტრატეგიულ დიდო სტატუსს ვლებს აკეთებს პრეზიდენტის ზელენსკი. თლიანად უკრაინის ხელისუფლება მთავრობა და უნდა ვნახოთ ზელენსკის და მისი მრჩევლის არესტოვიჩის მე ვფიქრობ ძალიან საინტერესო კომენტარები. Кожна збільшніш 800 російських ракет, які ударили по нашій державі, є відповіддю на давні питання про НАТО, про те, чи відкриті насправді для України двері Альянсу. Якби були відкриті, якби це було чесно, то нам не довелось би 20 днів переконувати Альянс, щоб небо над нашою державою було закрито. Ми не готові віддавати нічого, наоборот, ми виставляємо доволі жорсткі требування. Є дуже чітке розуміння, що якщо ми отримаємо менше, ніж ми мали до початку війни, для нас это поражение. На поражение никто тут не согласен. Как бы, да. Мы выставили ряд условий. Венская Копенгагенская конвенция запрещает говорить, да, о том, что о содержании переговоров. И я не буду ничего говорить, но я не могу комментировать комментирующих. Mm-hmm. Так вот, могу прокомментировать Христа Грозева, который сказал, что как бы как минимум идет ситуация для отвода полного отвода российских войск, оставления всей нашей территории. Президент же сказал, когда давал интервью западным журналистам, позавчера он сказал, что у меня есть ряд дополнительных условий. Я могу сказать, что эти условия понравятся украинскому народу. Алексей, но мы с вами должны стать на войти внутрь Путина и подумать о том, что Путину надо что-то предъявить российскому обществу. Его будет что продать. Они смогут выйти и сказать, что они добились, например, демилитаризации Украины. Они же реально нанесли нам ущерб, очень серьезно. Uh-huh. Это правда. Вот. То есть он всегда это может предъявить. Он может всегда предъявить, что о вступлении в НАТО уже, наверное, не идет речь. Uh-huh. Потому что тут все очень просто. Это не наша позиция. Это НАТО не хочет нас принимать. И президент четко это несколько раз артикулировал. Я хочу, чтобы мы понимали, и наши зрители, которых у вас очень много, миллион, что не мы отказались от НАТО, НАТО от нас отказалось. Для него это очень серьезный пакет. Он всегда может сказать, что я их всех там демилитаризировал, и тебе, смотрите, ни в какое НАТО они не вступают, и НАТО не продвигается границам Украины. У нас есть компенсационные механизмы, которые понравятся народу Украины, взамен этого, и очень серьезные. Но пока о них рано говорить.
президент Зеленский сдам и сим рчевелис арестовичис комментарий мови спинет эхла чуэн ор комментар спову спинет ахла тунца шесадзлуа эсэцки яра сакамариси майнц каргадара ахснили рас амбопс украинис павроба моклет тели амбависа каргадунда гави сикрдзе гадот гави готес ром Зеленский шетавазебит унда шейкмнас украинис усаптхоебис საერთაშორისო მექანიზმი და როგორც კი უკრაინას რამე დაემუქრება უმოკლეს დროში 24 საათში უნდა მოხდეს უმკაცრესი რეაგირება ვიმეორებ რეაგირება ყველაფერზე რაც უკრაინის წინააღმდეგ მოხდება და რაც დაარღვევს მის უსაფრთხოებას მის სახელმწიფოს მის თავისუფლებას ინტერვენცია ოკუპაცია ანექსიის გზით დაემუქრება თუ ამგვარი Альянси шедга Зеленски амбопс меара. Ан Украина усаптхоебис ахал колгас миигебс, ану ту ис икнеба гарантиребулат дацули. Агретве ту Украинас, Украинис пели территориидан гава русис саокупацио джари да Украина дачкаребули цесит гахтеба Еврокавширис цеврицки. Зеленский спавроба, кулави меореб, арамеарами Зеленский спавроба, танахмаром Украинам уварит квас, натоши гаацэ урияне базе интеграциязе. Ки? Огонд. Эс, да амас картули оцнебис момхрета гасагона двамбоб. Ар, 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 нихт, нет, ноу, ар, нишнавс мис, ану Украинис нейтралитец. Ар нишнавс, эс Украинис нейтралитец. Ар нишнавс. Имитом ром, Зеленский синадебаши арис даткма, ту, если русулат, оцнебис гасагонат, if, эс мохтеба, русулат витхви, кулав, арсид русули сакартвелос тавробисатвис, если это произойдет, if, инглисурат, имисатвис ром, упро гасагеби ихос, украинис хелисуфлебис позиция, эс им шемтхеваши мохтеба, ту усаптхоебис гарантиас миихебс, эс арис, Украинец хелисуфлебис позиция, так упро гасагебиро ихос, миси позиция, кидев эрти комментарий мовисминот, амджерат гавлениани журналисти Гордони Литвис телевизиас гадумартавс, реалурат ра позиция акс официалур Киевс. Он может сказать о том, что Украина не будет членом НАТО. В принципе, Украину это устраивает. Как только начнутся разговоры о том, что Украина согласна с оккупацией Крыма, Украина согласна с оккупацией Донбасса и чего-то, чего-либо еще, вот здесь Украина никогда с этим не согласится, и президент никогда на это не пойдет. А Украина может не быть членом НАТО? Ну, знаете, чтобы Украина стала членом НАТО, надо, чтобы НАТО сказала, мы вас ждем, мы вас готовы принять. Но НАТО нам этого не говорила ни тогда, до войны, не говорит ни сейчас. Ам комментарий данат чанс, цина комментарий бидарат чанда, албат хвелам гавигет, гордун мац албат каргат чамова калиба, албат кера каргат чамова калибара. Касагебия, хо Украинис позиция, Украинис хелисуфлебис позиция, ахла меоре. Зеленскийс эс геостратегиули сла, ану Украинис птавробис шетавазебам соплиос да русец. Шейзлеба дида дацхобдес гагиквирдебат да Путинсац, ту расакуирвели ам шлег кац тавшичкуис мисхал насахи шерчени арис изми армджера, маграм майнц. Да болом диара ис дабрмавебул гада психебул гагижебули рац арис кидец. Миколави меореб армджера ром Путини амас шейсменс гагикепс. Маграм окей, тквад ром Путинс рационализмис марцвали шерчения, эсэв тквад, ам шертхеваши Путинма унда миигос эстинаадеба, эс гадбогдебули звали, да мас шеэзлеба ам шедегис, НАТОში Украинис ар шесулис, иолад гагидва шида базарзец, мосахлеобисатвис, лужникебзеро дарбоднен, дахтоднен им момхреэбтанац, ту момхреэбиствисац. Ки? Мас шеэзлеба ткма имиса ром ай Украинас хели аагебина НАТОзе да Русетма ყველაფერს исе магас раутхари ყველაფერს მიაღწია. Цхадия эс асе ар икнеба, маграм кулав вимеореб. Мас амис ткма моуцевс упро ки дасчирдеба. Рамденадац эс икнеба кванзис гахснис формалури мизебз сабаб
საფუძველი იზამს ამას პუტინი? გულახდილად გეტყვით მესამედ მე ეჭვება. თუმცა ეს გზამას კიდევ ერთხელ ვიტყვი აქვს. აქვს და ალბათ მაინც არ გამოიყენებს. Путини гзавис гзас албат моификрепс ан сулац вер моификрепс ахла ки исев зеленскис таобазе зеленски რომელიც თავარი მოქმედი პირია საერთაშორისო ასპარეზზე პირი რომელსაც ბრიტანეთსა და ამერიკაში კი არა გერმანიაშიც სადაც გამოდის სიტყვით გერმანიის პარლამენტში უკრავენ ტაშს ფეხზე დგებიან და ისე უკრავენ სხვათა შორის ტაშს ზელენსკი არის თავისუფლების მოყვარე ხალხის უკრაინელების ლიდერი, ქვეყნის ლიდერი, რეალური ლიდერი, პასუხისმგებლიანი ლიდერი. ეს ძალიან მნიშვნელოვანია და მისთვის პიროვნულად რასაკვირველია, ურთულესია ყოველ წამს უყურო თვალებში შენი ქვეყნის მკვლელობის მცდელობას, წარუმატებელს, მაგრამ მცდელობას. ურთულესია მოისმინო და აიტანო ცნობები, რომ დაიბომბა მარიუპოლი, ხარკოვი, სუმი, რომ მოკლეს ოჯახი, ვერ გადაარჩინეს 3 წლის ბავშვი, 110 ბავშვია თუ არ ვცდები, თუ 112 დაღუპული ომის დასაწყისიდან, რომ ომს შეეწირა 12 შვილის დედა. ეს და ამგვარი ცნობები ვიმეორებ, თუ პასუხისმგებლიანი ხარ და ზელენსკი არის პასუხისმგებლიანი ლიდერი, გიბიძგებს გადადგა ნაბიჯები, რომლებსაც ჩვეულებრივ ვითარებაში არ და ვერ გადადგამდი. ოღონდ თავად ნაბიჯებიც, ეს ნაბიჯებიც პასუხისმგებლიანი სახელმწიფოებრივი უნდა იყოს და სხვა, ჯერაც ცოცხალი სხვა ბავშვების გადარჩენაზე უნდა იყოს ორიენტირებული. სწორედ ამიტომ გადადგა დგამს ამგვარ არასტანდარტულ ნაბიჯს უკრაინის ლიდერი. ამდენად, როდესაც ზელენსკი ამბობს სიტყვას, ზელენსკი თქვა სიტყვა, დაძრა სიტყვა, დაძრა თემაზე, ოკეი, ნუ იქნება ნატო, ოღონდ იყოს კვლავ ვიმეორებ უსაფრთხოების გარანტიები, ესეც პასუხისმგებლობით ხაზგასმით ვამბობ, გააზრებით ნათქვამი სიტყვა, გააზრებით გაკეთებულია, ნუ იქნება ოკეი ნატო. ზელენსკის აქვს ამ სიტყვის თქმის მორალური უფლებაც და ამგვარი პრაგმატული ნაბიჯის გადადგმის ვალდებულებაც, იმიტომ რომ წინადადება ნუ იქნება ოკეი ნატო, აქ კი არ სრულდება, არამედ გრძელდება ასე. ოღონდ მესამეთ, მეოთხე თუ მეშვიდეთ ვიმეორებ, რომ დავღეჭო ოცნების მომხრეებისათვის, ოღონდ უნდა იყოს უსაფრთხოების ახალი მექანიზმები და გარანტიები. კარგად ხსნით თიტო სამხარაძეს, ეს რომ არ ესმის, ეს გავიგე. არც ღარიბაშვილს და არც კობახიძეს, მაგრამ თქვენ ხომ გესმით? კობახიძეს რომ არ ესმის, ვიცი. დინარაძეს, მაგრამ თქვენ ხომ გესმით? ხომ კარგად და დამაჯერებლად ხსნით? ახლა საქართველოზე გადმოვიდეთ. ზელენსკისაგან განსხვავებით, მსგავსი წინადადება ნუ იქნება ოკეი ნატო, მაგალითად ღარიბაშვილმა რომ წარმოთქვას, ეს გააზრებული ნაბიჯი კი არ იქნება, არამედ იქნება ღია კაპიტულაცია. და იმიტომ რომ ღარიბაშვილი არ და ვერ დაამატებს წინადადების მეორე ნაწილს უსაფრთხოების გარანტიების თაობაზე, ანუ არ და ვერ იტყვის ნატოზე ვამბობთ უარს, ოღონდ უნდა აღდგეს საქართველოს ტერიტორიული მთლიანობა, საქართველო უნდა გახდეს ევროკავშირის წევრი, საქართველო უნდა მიიღოს უსაფრთხოების ახალი გარანტიები შესაბამისად, რადგან ღარიბაშვილის სახით ამას ვერ და არ ამბობს ხელისუფლება, საქართველოს ხელისუფლება, ჩვენ არ და ვერ გვაქვს ნატოზე უარის თქმის უფლება და თუ გნებავთ ფუფუნებაც კი. ვინაიდან ვიმეორებ, ჩვენ შემთხვევაში ლოზუნგი არა ნატოს გულისხმობს რუსული ყაიდის, თარგის ნეიტრალიტეტს, რუსეთის საოკუპაციო ჯარის საქართველოში, ესე ვიტყვი, სამუდამო ჩარჩენა ჩაბეტონებას, ევროკავშირში ვერ შესვლას, ვერ გაწევრიანებას, უსაფრთხოების ახალი და სხვა მექანიზმების ვერ მიღებას, არ მიღებას. უკრაინის შემთხვევაში, იმ უკრაინის შემთხვევაში, რომელიც ომით და სისხლით მოიპოვებს ახლა ამ წუთებში თავისუფლებას, ეს სხვა გვარი, შედეგზე ორიენტირებული არა ნატოსაა, ჩვენ შემთხვევაში კაპიტულანტური, დესუვერენული, კატასტროფული. ახლა ვიმსჯელოთ თემაზე, რას აპირებს საქართველოს ხელისუფლება იმ შემთხვევაში, თუ უკრაინის კამპანიის დასრულების
Украинис мир НАТО санацлот, ахали усаптхоебис гарантиебис мигебис да Путинис дроебити вимеореб, дроебити гадарчелис шемтхоеваши Московит пилис шембоутулис асе. Ахла исит ра, ми бадзет Украинас, ткуэн, картвелебо. Уари ткуит ткуэн картвелебо НАТОзе. Диди Марчелова арчирдеба ам китхвазе пасухс. Дхеван дел хелисуплебас робухуребт. Робухуребт. Сакартвелос хелисуплеба магалзе магали албатобит итхвис асе, гветхвис асе. Хом хедавт, ром Русетма Украина да Ангрия. Мокала мокала кеби асея. Мохуцеби асея, бавшуеби асея. Гаанад гура эсквехада. Таратом, холодимитом ром Украина сундо да алианши ромелис мас иседа цари хебда. Сакутар ригепши, Украинам болос майнц да ихия укан, ама ситхвис хари башвилис хелисуплеба амитом. Чвентана цигиве хом ромарган меордес, винайдан алианси арц исе гвигепс да арц асе. Та винайдан русети дангревит квем укреба, та винайдан сакартвелу ахалоб субралот верга да итан замитом, уари ундавт квад НАТОзе да гезин холод Еврокавширицкен авигот схваташорис, Дахловит ორიკვირის წინ ქონდა ცნობა იმის თაობაზე, რომ საქართველოს ხელისუფლება ამ ვარიანტს განიხილავდა და დავწერე კიდეც სოციალურ ქსელ Facebook-ზე. დიახ, ეს ან ამგვარი იქნება საქართველოს ხელისუფლების ოფიციალური პასუხი და ვაღიაროთ. ომის კომპლექს აკიდებული საზოგადოებისათვის, ომი არავის არ გვინდა, რომელსაც აშინებენ და აშანტაჟებენ და აფრთხობენ, ამგვარი ფსიქოლოგიური ზეწოლა მიმდინარეობს საზოგადოებაზე, ეს ზეწოლა შეიძლება გადამწყვეტი მართლაც აღმოჩნდეს. ოღონდ, ოღონდ და აქ უნდა ვთქვა, რთული წინადადებია ხო, მაგრამ კიდევ ერთი თუ ორი გადამწყვეტი სიტყვა, გადამწყვეტი, მთავარი და უმნიშვნელოვანესი სიტყვების თქმა მომიწევს ახლა. ამ მთავარი სიტყვების თანახმად, სიტყვის თანახმად, რომ ვიცოდეთ მაინც, Русети арсит мзаквари сахемцифуа, да сакартвело русетис историс, уртиертобис историс, титкмис самац словани история, кави меоре бодисвихти, адастурепс русети мзаквари. Да ибшем тхеващицки ту чвен, чвениве небит, да витом тактикури босазребебит, витвит уарц, тависуплебис нацилзе, ану евроатлантикур сивцезе, русети майнц. Вимеуреп Майнц, Месамет Вимеуреп Майнц, Гагрзелеп Сакартвелос Сахемципос Дангревас, Десуверенизациас, да сва гварат витви, Русец мхолод искиар унда, роб Сакартвело арихос НАТОс цеури, гулупхвилоба амис пикри. Ара, Русетис мтавари сурвилия Сакартвело арарсебобдес, ихос миси губерния, укана эзо, Сахемципоебриоба дакаргули цармонакмникиара территория. Амденат. Уис чвени небит, ан залит гваткмевинепс уарц НАТОში ინტეგრაციაზე და პარალელურად ჩვენ უკრაინის მსგავსად არ მოვითხოვთ კი არა, ვერ მივიღებთ უსაფრთხოების ახალ გარანტიებს, რუსეთი მოფერიანდება, დასუსტდება და მოფერიანდება და მომავალში ვინც არ უნდა იყოს მისი მმართველი პუტინი, პეტროვი, პავლოვი თუ არ ვიცი ივანოვი, ადრე თუ გვიან მოკლეთ, მაინც დაგვარტყამს ამ მოჩვენებითი არარსებული ილუზორული მშვიდობის პირობებშიც კი ესე აკეთებდა სულ ის ყოველთვის. ეს ჩვენ გასიგრძეგანებულად უნდა ვიცოდეთ, ესეთია ჩვენი ისტორია, ესეთი მზაკვარია ის. ოღონდ იმ პერიოდში, როცა დაგვარტყავს, მაგალითად 30 წლის შემდეგ, ჩვენ აღარ გვეყოლება აღარც ჯარი, полиция гахтеба и ара икнеба милиция, юстиции сахли дом регистрации и не больше. Моглед десуверенизация укве гаформебули шемдгари пакти икнеба да киде. Дгэс че сазлуа беурит квенгани самартлианат пикропс ром тавария физикурат гадарчет. Гадарченам тавария мецесеу пикроп гулцпелат гетхуит. Ром тавс земот залара меси ар пикроп гулцпелат гетхуит. Ром წინააღმდეგობას არ აქვს აზრი, მე ესე არ ვფიქრობ, გულწრფელად გეტყვით. ეს მაინც ესეთი ფიქრები მომიტევეთ თქვენ და დემაგოგიური და საშვილიშვილოდ შეცდომიანი მსჯელობაა, იმიტომაც რომ უნდა ვიცოდეთ, თუ ახლა ჩაუბარდებით
Вкват, хсене були оздат, хиту орбоцицли шемдек, чвени швилеби, швили, швилеби, а уцелеблат дайц хебен, чвени капитулантури политики саган гамичнас, чвенган гамичнас. Исини, исев гаа протестебен русул самхарус, исев аубунт дебиян русец, рогорц аубунт ли, чвен, отхмоцианец лебис мицурул, самоздатианц лепши, отхмоцианц лепши. Та икнебиян машин уке оздат, орбоцицли шемдек, шеудареблат сустеби. Видре чвен варт ахла. Амитом русети мат исев моуцхопс. Ахал цхра априлепс, ахал окупациепс, ахал сисхлизгрепс, ахал ориятас рвацлис агвистоепс, ат ахал атацхраз отхмозда торбет отхмозда цамецлепс. Та амаши русети хоб икнеба дамнашаве. Раса куирвелия икнеба момавали Путини Иванови ту Петрови. Державули და ბოროტი და საშინელი როა არც ის ქვეყანა იმიტომ იქნება დამნაშავე მაგრამ დამნაშავეები ვიქნებით ჩვენს უფროსითაობის დღეს აქ და ახლა რომ ვართ უფროსითაობის კაპიტულანტები თუ ეს კაპიტულანტობა მეტასტაზებად წავიდა ჩვენს ორგანიზმში А чехи бы грецо дебул русул нейтралитец. Амкит хвас саукетесот пасухопс латвийс хопил лидери Вайра Прайберга, ромелиц бзанепс. Цитатис дасацхиси. Латвиям сцада хопилихо нейтралури меорим соплиомис дрос, маграм аман мас карги арапери моутана джер сапчоэлеби шемоичрнен, шемдег нацистеби шемоичрнен, мерейсеб сапчоэлеби. Чем уйчнен да сабчота окупацияши вихавит 50 цели сакутари небис цинаахтик. Цитатис гагзелеба асетия. Чвени усабтхоебисатвис коллективури тавдацвис колгаши, ану НАТОში, мокцева умнишнолованеси моменти ихо. Прайбергас ткмит, цитатис гагзелеба Путинис таобазе асетия. Путинис мотховнебис хва араферия туара утипроба да сигиже, радган Путинс хвелаприс дангрева унда. Бодиши, ром Путинс аркит хет, рогор джобда мокцева, бзанец Калбатори Прайберга, миси претензиеби Евразийс континенти мартос рогор царма, схвара период уарач куидан, гада суликаци сишлеге, мец шлекс вуцодеп, Путинс, если хо, цитатис да сасрули. Марталия Калбатори Прайберга, ху чвен Путинс мартлацкит хаут, амшем тхеваши чвен, давекит хебит, ту давекит хебит, садунда вихот да рогор, чвен сцоред амшем тхеваши, гардаулад ми вихебт омс, да ми вихебт гардаувал окупациес. Ам контекстчи кидево ори сами пассажи ки ара китхеби роболта адресатиц эхла курад гебит мо мисминет, винс мисменс сакартвелос хелисуфлебидан сакартвелос хелисуфлеба, магалитат. Боди викитхот асе, рас апирепт ткен, рас апирепт сакартвелос хелисуфлеба, апирепт ту ара цинаагмдегобис гацевас окупациис ганахлебис да гардаували ауцилблобис шемтхеваши. Физикур цинаадеба цинаагмдегобазе сауброб гулц велат кетхот. Рас апирепс им шемтхеваши ту чвен моктховен НАТОзе уарис ткмас. Ме сакартвелос мокалакем ес унда вицоде. Ме мокалакем, ромелмац 2008 цлис ианурис твеши ткви официалурат ткви плебисцитзероб сакартвело унда ихос НАТОс цеури сахемципо. Да кидев. Ам геополитикур гаремоши апирепс ту ара сакартвелос хелисуфлеба ром моитховос ქვეყნის срули деокупация Молдовам моитхова. Еврокавширში გაწევრიანება არა ფარატინა ქაღალდის დონეზე, არამედ დაჩქარებულად და აპირებს თუ არა მოითხოვოს უსაფრთხოების სათავარია ახალი გარანტიები. ეს კითხვები არის ლეგიტიმური კითხვები, ლეგიტიმურები კია, თუმცა პრინციპში მაინც რიტორიკულია ეს კითხვები, ან პასუხგაუცემლებია. Реалурат да ეს ვისით ყველა მან ბევრმა ჩვენგანმა საქართველოს ხელისუფლება იცით თქვენ არ აპირებს წინააღმდეგობის გაწევას. Бдзолас дипломатиур аспарезецки арапирепс салкеули габонатебеби гаероши даучирет мхари еутос форматчи даучирет мхари ეს карги მე მათ ვაქებ карги дипломатების დამსახურება ის არსობრივად საქართველოს ხელისუფლება არის კაპიტულაციისთვის გამზადებული მოჩვენებითი ილუზორული ფსევდომშვიდობის ფასად
капитуляция зе хелбомцери хелисуплеба. Адрепсро вухуребт Мариуполиса ту Харковисай. Кули хоквек умшеба да висас арек умшеба имати убралт армиспис. Моглед. Видре интервјум де кидев ори сами ауцлеба да хсанишнави амбави. Ам омши реалруат арар себобс гамосавали ше дегит ори ве гамарджебулија че ми азнит. Ара. Гамарджебули кидев ерт хелвитхуи икнеба ерти და ის, რა თქმა უნდა, არის უკრაინა დამოუკიდებლად იმისა, მომავალში რა უბედურებებს და ატრიალებს ეს შლეგი კაცი პუტინი. ოღონდ, ეს არ ნიშნავს, რომ პუტინი, პირადად პუტინი დროებით ვერ შეინარჩუნებს ძალაუფლებას, თქვათ, არ ვიცი, 6 თვის ან 1 წლის მაქსიმუმ, თქვათ, სულ ყველაზე ბევრს ვიტყვი, წელიწად-ნახევრის განმავლობაში. Სწორედ ეს პერიოდი იქნება ყველაზე საფრთხილო ჩვენთვის, დღეიდან 1 წელი. Рамденац Украины შემდეგ небесмиери შედეგის შემთხვევაში რუსეთი მოგვიბრუნდება და გვეთყვის ახლა თქვენი ჯერია. Ახლა პოლონეთს მიუბრუნდა შეთაშორის ხო პოლონეთზე იწევა. საქართველოს ეითყვის ამგვარს ახლა თქვენ უნდა თქვათ უარი ნატოზე თორემ და კი რა თქმა უნდა ჩვენ უნდა ავიცილოთ თავიდან ომი ამას ვადასტურებ. Та омис гарда срули окупацијац ром унда авицилот есец пактија. Маграм амавдроулат унда авицилот квехнис сахемц и поебриобис ганат гуреба моспобац, ану окупација, моспоба, хвела пери унда авицилот тавидан уртулесија. Десуверенизација унда авицилот, огонт шалба папуашвили ама строгурга акетепс, ан Ирак Михарибашвили, ан Ирак Ликобахизе арвици. Та амаши ту адекватуреби викнебит. Ძალიან დაგვეხმარება დასავლეთი, აი გამოფხიზლებული დასავლეთი. Და აი ახლა ბოლო პასაჟები სწორედ ამ გამოფხიზლებულ დასავლეთზე, რომელშიც აკივთ კვიკიდეც ამ კონტექსტში ფიქრობენ სტრატეგიულ გამოსავალზე, ანუ დასავლეთში ფიქრობენ და ამ გამოსავალთა შორის ერთ-ერთი და არაერთადერთი ვარიანტია რომ უკრაინას და საქართველოს მიანიჭონ ამერიკის პარტნიორის, მაგრამ ნატოს არაწევრი ქვეყნის სტატუსი, ეგრეთ წოდებული MNNA სტატუსი. Პირადად მე ისე როგორც ბევრი რამის არ მჯერა, ეხლაც არ მჯერა, არ მხიბლავს ესე ვიტყვი, ეს ვარიანტი რამდენადაც ის არ მოიცავს მეხუთე ცნობილ მუხს, ანუ კოლექტიურ უსაფრთხოებას. Наклебат бджера кидес ам ეს варианти რო შედგება თუნდაც იმიტომ რომ არც მინდა რომ ამიდიამ გამოიმარჯოს ნატოში ქვეყნის ინტეგრაციის იდეაზე გამოიმარჯოს თუმცა ეს варианти ცხადია განხილვად ხირს საინტერესოა მინიმუმ სიუჟეტში რომელიც წინ გელით განსაფოცხვერია განგვიმარტავს რა არის ეს ხსენებული MNNA სტატუსი ვინ სარგებლობს ამ სტატუსით 20 ქვეყანა ამგვარი რა ალტერნატივები აქვს უკრაინას აქვს კიდევ ერთხელ ვიტყვი და სად არის ამასობაში საქართველო მოკლედ ნახოთ სიუჟეტი და მე დავიწყოთ ინტერვიუ რონდელის ფონდის მკვლევარ ალექსი პეტრიაშვილთან ყოფილ სახელმწიფო მინისტრთან რომელიც ყოველდღიურად ყოველ დილით ბევრ ჩვენგანს ახარებს და ამბობს ხოლმე რომ უკრაინა დგას ჯერ სიუჟეტი და მე ინტერვიუ ში ომი გრძელდება, სისხლიანი ბოროტების იმპერია არ ჩერდება. საერთაშორისო საზოგადოება ნათლად ხედავს, რომ უსამართლო ომში პუტინის რუსეთი მარცხდება. Თუმცა ამასობაში სიკვდილი უკრაინაში ყოველდღიურადაა ქცეული. კრემლის აგრესიას ამ დრომდე 7-ამდე მშვიდობიანი მოქალაქე შეეწირა. მათ შორის არიან ბავშვები, მოხუცები, ურსული ქალები. აიადარტყმების შედეგად ქალაქები მიწასთანაა გასწორებული.
არსებული მდგომარეობიდან გამომდინარე საერთაშორისო საზოგადოება რუსეთის წინააღმდეგ ერთიანდება. ბაიდენი ვაშინგტონში თუ ჯონსონი ლონდონში ხვდებიან, რომ პუტინის გაჩერება გარდაუვლად აუცილებელია. პარალელურ რეჟიმში დასავლეთთან კავშირშია უკრაინის ლიდერი ზელენსკი, რომელიც ხშირად არც დასავლეთის კრიტიკას ერიდება. გასაგებია, რომ უკრაინა არ არის ნატოს წევრი. ჩვენ ეს გვესმის, ადეკვატური ხალხი ვართ. წლების განმავლობაში გვესმოდა ნატოს ღია კარის შესახებ, თუმცა უკვე ხვდებით, რომ ამ ღია კარში ვერ შევალთ. ეს სიმართლეა და ამას უნდა შევეგუოთ. მოხარული ვარ, რომ ჩვენი ხალხი ამის გაგებას იწყებს. ამავე დროს საჭიროა ურთიერთქმედების ახალი ფორმატები. თუ ჩვენ ვერ შევძლებთ ღია კარში შესვლას, მაშინ ჩვენ უნდა ვითანამშრომლოთ ისეთ საზოგადოებასთან, რომელიც დაგვეხმარება, დაგვიცავს და უსაფრთხოების გარანტიებს მოგცემს. Zelenskis აზრით, ახალი შესაძლო ფორმატი იქნება პასუხისმგებლიან ქვეყანათა კავშირი, რომელიც უმოკლეს დროში ადეკვატურ პასუხს გასცემს აგრესორს. ფორმატებზე ფიქრობენ ვაშინგტონშიც. რამდენიმე დღის წინ ჰელსინგის კომისიამ ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტ საქართველოსა და უკრაინის ნატოს არაწევრ მთავარ მოკავშირეებად აღიარებისკენ მოუწოდა. აღნიშნული სტატუსი სულ 20 ქვეყანას სარგებლობს. ბოლოს მიღებული ბრაზილიის გარდა ეს სტატუსი აქვს მაგალითად იაპონიას. არაწევრი მთავარი მოკავშირის სტატუსი რიგ პრივილეგიებს ითვალისწინებს. მათ შორის მთავარი სტრატეგიული კომუნიკაცია და საჭიროების შემთხვევაში სწრაფი ფინანსური დახმარება. მიუხედავად იმისა, რომ ამერიკის შეერთებული შტატები მუდმივად უჭერდა მხარს უკრაინისა და საქართველოს ნატოში გაწევრიანებას, რუსული ოკუპაცია და მიმდინარე შეჭრა ამხელს დიდი ხნის განმავლობაში შეჩერებული ევროატლანტიკური გაფართოების ტრაგედიას. ნატოში უკრაინისა და საქართველოს გაწევრიანების მიმართ ამერიკის შეერთებული შტატების ძლიერი მხარდაჭერის გარეშე პუტინი გააგრძელებს უპირატესობის გამოყენებას ევროპაში, უსაფრთხოება თანამშრომლობის გადატრიალებასა და მისი ნეოკოლონიალური დღის წესრიგის განხორციელებაში. აღნიშნული სტატუსი ქვეყნებს შორის რაიმე სახის თავდაცვით ვალდებულებას სამწუხაროდ არ გულისხმობს და შესაბამისად ქვეყნებზე ვერ ვრცელდება ჩრდილოატლანტიკური ალიანსის მეხუთე კოლექტიური თავდაცვის მუხლი. ერთი შეხედვით ნატოს არაწევრი ქვეყნების მთავარი მოკავშირეობა მხოლოდ ფორმალური სტატუსია, თუმცა თუ იაპონიის მაგალითს განვიხილავთ, ის საკმაოდ დიდ მნიშვნელობას იძენს. აზიის კუნძულოვანი სახელმწიფო ნატოს არაწევრი მთავარი მოკავშირეა. იაპონიაში შტატებს საკმაოდ დიდი სამხედრო წარმომადგენლობა ჰყავს. ამ მომენტისთვის აზიურ ქვეყნებს ქვეყანაში 55,000-ზე მეტი ამერიკელი სამხედრო მოსამსახურე იმყოფება და იაპონიის კუნძულებზე 100-მდე ამერიკული სამხედრო ობიექტია განთავსებული. თუ უკრაინაში და საქართველოში ამერიკული სამხედრო ბაზების განთავსება მოხერხდება, ეს ცხადია იქნება ნატოს მეხუთე მუხლის ერთგვარი ალტერნატივა, თუმცა ოფიციალური კიევი MNNA-ის სტატუსს თუ ვარიანტს ჯერ არ განიხილავს. რაც შეეხება საქართველოს, მისთვის რა თქმა უნდა პრიორიტეტული უნდა იყოს ნატოს შემადგენლობაში ყოფნა, თუმცა ქვეყნის ხელისუფლება არც ნატოს მიმართულებით აქტიურობს, არც ზელენსკის იდეებს ეხმიანება და ამერიკელი კონგრესმენების იდეაზეც არაფერს ამბობს. ჩრდილოატლანტიკურ ალიანსში ახალი მიმართულებების პარალელურად თავდაცვის სხვა გზების ძიება ხელისუფლების პრიორიტეტი აშკარად არაა. ჩვენ არ შეგვიძლია ვიყოთ იმის იმედით, რომ საერთაშორისო ორგანიზაციებში ბიუროკრატები ასე სწრაფად შეიცვლებიან. სწორედ ამიტომ ჩვენ უნდა მოვძებნოთ ახალი გარანტიები. მივიღოთ ის, რომელსაც ყოფნით გამბედაობა და გავაკეთოთ ის, რასაც სამართლიანობა მოითხოვს. ზელენსკის ახალ-ახალი ინიციატივები უყურადღებოდ არც დასავლეთში რჩებათ. ჯერ კიდევ მიმდინარე ომამდე უკრაინა ახალ ინსტრუმენტებს აქტიურად ეწევდა. ამის მკაფიო მანიშნებელი იყო დიდი ბრიტანეთის, პოლონეთის და უკრაინის ალიანსი, რომელიც მომავალში შესაძლოა კიდევ უფრო გაფართოვდეს. და ვინ იცის, იქნებ მის რიგებში საქართველოს შევიდეს. თუ რა თქმა უნდა საქართველოს ხელისუფლება ადეკვატური იქნება. ახალი კავშირები და გაერთიანებები კი ცივილიზებულ სამყაროს საერთო მტრის დამარცხებაში უფრო და უფრო დაეხმარება. ხოლო ხვასად იქნება ამ დროს საქართველო სინათლის მხარეს თუ სიბნელის პოსტაში კიდევ პასუხ გაუცემელია. დღეის მდგომარეობით საქართველო ცივილიზებულ სამყაროსთან სამწუხაროდ არაა. კვლავ ვიმეორებ პირადად მედილად არ მხიბლავს ეს შეთავაზება, ვით უფრო რომ ჰაერში რეალურად მართლაც არის მკვდარი პუტინის ლეშის სურნელი ტრიალებს, ესე ვიტყვი, ისე ტრიალებს როგორც არასდროს. ასეც დავიწყებ მე დაახლოებით 5 წუთში ინტერვიუს ალექსი პეტრიაშვილთან, პირთან, რომელიც ყოველდილით, აკი ვთქვი კიდეც, ყოველდილით Facebook-ზე გვახვედრებს ბევრ ჩვენგანს ამგვარ მესიჯს: თავარი ქალაქები, დიდი ქალაქები დგას
და შესაბამისად უკრაინა გადარჩება. დაახლოებით 5 წუთში ინტერვიუ ალექსი პეტრიაშვილთან.